მე ვარ ლევან ილაშვილი, ვოჩერჯის ერთ-ერთი თანაავტორი. ვოჩერჯი არის პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, საზოგადოება საშუალებას აძლევს, რომ ასე ვთქვათ, კონტროლი გაუწიოს ცესკოს მიერ ატვირთულ ოქმებს. 3 ნოემბერს დაიწყო იმაზე ბევრგან ლაპარაკი, რომ ცესკო ძველ ოქმებს შლიდა და ახლებით ანაცვლებდა. და 4 ნოემბერს ღამე გადავწყვიტეთ, რომ ძალიან მარტივი სოფტი გავიკეთებინა, რომელიც უბრალოდ შეინახავდა ძველ ოქმებს და შეადარებდა ახალ ატვირთულებს. მე ვთვლი, რომ ცესკოს ფულს უხდით იმაში, რომ რაღაცები აკეთოს კარგად. ცოტა ფულსაც არ უხდით თან და ის ფაქტი, რომ იქ ვიღაც დამკვირვებლები დაიღალნენ და ღამე ადრე წავიდნენ და რაღაც ხელი არ მოაწერინეს ვიღაცებს საარჩევნო ოქმებზე, არის ცუდი. უფრო ცუდი არის ის, რომ ეს ოქმები იშლება და იცვლება რაღაც სხვა ოქმებით, იმიტომ რომ არჩევნები არის რაღაც. ჩემთვის პირადად არჩევნები არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, მექანიზმი, რომელთაც საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც რაღაც ამ არჩევნების მოდელს დემოკრატიულად მიიჩნევს და ასე შემდეგ, ეგ არის იმ ადამიანებისთვის მექანიზმი, რომ რაღაცა შეცვალონ ქვეყანაში. და ამის გარანტორი უნდა იყოს ცესკო. არჩევნებზე რაღაც მახსოვს, ესეთი ამბავი არ ყოფილა ატეხილი ნამდვილად. ეხლანდელი არჩევნებზე, როგორც ჩანს, როგორც საზოგადოება, ჩემთვის ცოტა ესეთი ცუდ ფრაზას გამოვიყენებ, როგორც საზოგადოება გავიზარდეთ და ალბათ უფრო მეტად გვაინტერესებს, რა ხდება პოლიტიკაში, ან უფრო მეტად გვაინტერესებს, მე ყოველ შემთხვევაში იმაზე მეტად, თუ რა ხდება პოლიტიკაში, მაინტერესებს ის, თუ რაში იხარჯება ჩემი გადასახადები. ანუ რეალურად თუნდაც ამ პროექტმა მე მაჩვენა, რომ ჩემი გადასახადები იხარჯება არაეფექტურად. ოჩერჯი რამდენიმე პატარა დაბრკოლების გადალახვა მოუწია. ცესკოს როგორც ჩანს არ მოსწონს ის, რასაც ვაკეთებთ. ბოლო 2 დღეში 3-ჯერ დაგვიბლოკეს სისტემები, რითიც ამ სტატისტიკას ვიღებდით ცესკოს ვებგვერდიდან. ჯერ მაგ ფაქტზე გავამახვილებ ყურადღებას, რომ საჯარო რესურსი არის ეს და ცესკოს არანაირი არა მარტო იურიდიული უფლება, რაღაც მორალური უფლებაც არ უნდა ქონდეს წესით, ან არ უნდა აძლევდეს თავს იმის უფლებას, რომ საჯარო რესურსზე წვდომა შეზღუდოს. რამდენჯერ მე მოვისმინე უკვე ეს რაღაც აზრი, რომ თითქოს ჩასაფრებულები ვართ ცესკოს, უსაფრთხოებით და რაღაც გამოჭერა გვინდა, ანუ ამის აზრი არ არის გამოჭერა. ამისი მიზანი არის, რომ იყოს გამჭვირვალე ეს პროცესი. თუ ცესკო რაღაცას გააფუჭებს, მაგ შემთხვევაში გამოვა, რომ რაღაც გამჭვირვალობა გამოჭერას ნიშნავს და მარტივი გამოსავალია, რომ ცესკომ არ გააფუჭოს არაფერი. მე მგონია, რომ რაღაც ესეთი ტიპები, თუ უბრალოდ რაღაც იმას გავაკეთებ, რაც შეგვიძლია, რომ კარგად გავაკეთოთ. მე რო გამოვიდე და რაღაცა მიტინგზე დავიწყო ლაპარაკი, ეგ ხო რაღაც სისულელე იქნება, ანუ არ არის ჩემი საქმე, არც მინდა რომ გავაკეთო და არც მგონია რომ გამომივა. რეალურად 21 საუკუნეში მე მგონია, რომ ას IT ხალხს აქვს იმის ძალა, რომ რაღაცეები უფრო გამჭვირვალე გახადოს. იმიტომ რომ შეგვიძლია უბრალოდ. მე მგონია, რომ ცესკოსთვის კარგ საქმესაც ვაკეთებთ, იმიტომ რომ თუ მაგალითისთვის მეორე ტურში მონიტორინგი აჩვენებს იმას, რომ არაფერი არ გაფუჭებულა, ეგ იქნება ცესკოსთვის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სათქმელი, რომ აი ხალხი გვიყურებს, რომლებსაც წინა ტურში არ მოსწონდათ, რასაც ვაკეთებდით და ეხლაც ესე გვაკვირდებიან, გვაკვირდებიან და ვერაფერი ვერ იპოვეს. და შეიძლებათ იმის თხმამაღლა თქმა, რომ რაღაცა, აი, კაი ტიპები გავხდით. ნახოთ.